Di questi odiosi Di questi odiosi Boats to sink in the Mediterranean. Your Excellency. Nice to meet you. Thank you. მე გავმართე გაცნობით ხასიათის შეხვედრები იტალიის შინაგან საქმეთა მინისტრთან, აგრეთვე ჩვენი მეზობელი ქვეყნების მინისტრებთან, მათ შორის ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრთან. შეხვედრაზე განიხილება ისეთი საინტერესო ტოპიკები, როგორიც არის ტერორიზმი, ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლა, ორგანიზებულ დანაშაულთან წინააღმდეგ ბრძოლა, ტრეფიკინგი და ასე შემდეგ. მე დაგეგმილი მაქვს დღის განმავლობაში კიდევ სხვა შეხვედრები, გაცნობით ხასიათის შეხვედრები ჩემს კოლეგებთან. მე მათთან დავაყენე და კვლავაც ვაპირებ, რომ დავაყენო საკითხი ზებნილი კრიმინალების გადმოცემის თაობაზე. ჩემი კოლეგებისგან მე მივიღე პირობა, რომ ისინი მაქსიმალურად დამეხმარებიან და ეხმარებიან ჩვენს ქვეყანას, რომ დროულად მოხდეს ჩვენს მიერ ძებნილი კრიმინალების გადმოცემა, ექსტრადიცია საქართველოში და მეც ანალოგიურად ჩემი მხრიდან აღვუთქვი დახმარება ნებისმიერ საკითხებში. ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი დღე, კიდევ ვიმეორებ და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი თანამშრომლობა, ჩვენი სამინისტროს თანამშრომლობა სხვა ქვეყნების სამინისტროებთან უფრო გაძლიერდება და გაღრმავდება. ჩვენ გვქონდა დღეს შეხვედრა, კერძოდ კი მინისტრ ინტერპოლის გენერალურ მდივანთან, ბატონ ნობელთან და გადაწყვეტილება მიღებული იქნა იმაზე, რომ უახლოეს პერიოდში ალბათ კიდევ მოგვიწევს ჩვენ ჩასვლა გენერალურ სამდივნოში, სადაც უფრო დეტალურად განიხილება ყველა ის პრობლემები, რომელიც აწუხებს საქართველოს, კერძოდ კი ძებნილი კრიმინალების საქართველოში დაბრუნება, სადაც მივიღეთ სრული მხარდაჭერა და დასტური იმისა, რომ გენერალური სამდივნო და კერძოდ მთლიანად ინტერპოლის სისტემა მთლიანად აღმოგვიჩენს დახმარებას ყველა ჩვენს მიერ მოთხოვნილ ძებნილზე საქართველოში დაბრუნებასთან დაკავშირებით.